ციფრული ფოტოგრაფია რო გაჩნდა და ადვილი რო გახდა ფოტოგრაფია, ყველა მაშინ ჩათვალა, რომ უი რა კაია მეც ფოტოგრაფი ვარ, ყველა ფოტოგრაფი გახდა და ვიცი რა, მაშინ ვერ ხვდები, იბნევი თუ რა უნდა უთხრა, რატო არ არის ეს მისი ფოტო კარგი, ნუ ხო. და მერე მოვიდა შემდეგი თაობა, რომლებმაც ძალიან კარგად მივხვდი, ის წინა თაობა, რომელიც მარტო უბრალოდ კამერას თით საჭერს, ხო? არ გამოსდით ის ფოტოები, რომელიც ამათ აინტერესებთ. და ვთქვათ, აღმოაჩინეს, რომ ფოტოგრაფები, რომელიც ვთქვათ, უფრო ადრე იღებდნენ ცუდი ტექნიკით, ისინი რაღაცა უფრო მეტად აინტერესებთ ვიდრე რაღაც. და დაიწყეს გარკვევა, რომ რატო არის ის საინტერესო. და მივიდნენ იქამდე, რომ უნდა ყველაფერი, როგორც ყველაფერში, ხო? უნდა ისწავლო. უნდა ქიმია ისწავლო სკოლაში, მერე ფიზიკა უნდა ისწავლო სკოლაში, მერე ხელოვნება უნდა ისწავლო სკოლაში, რომელიც არ ასწავლიან წესიერად. ხო? აი, ეგ არის ძალიან სასაცილო, რომ ვიზუალურ ხელოვნებას სკოლაში ასწავლიან ისე, გინდა ყოფილა, გინდა არა რა. ხო და გააჩნია სკოლაში. ვარდიში ბატონო.